ნებისმიერ ქალს შეუძლია იყოს ლამაზი. ასე ამბობდა კოსმეტიკური იმპერიის შემქმნელი ესტელა უდერი, რომელმაც ქალების სილამაზეზე ზრუნვა ხელოვნებად აქცია. 31 მაისს და 1 ივნისს პარფიუმერულ მაღაზიათა ქსელი უტეცია. მომხმარებლებს 30%-იან ფასდაკლებას სწორედ ესტელა უდერის სრულ სპექტრზე სთავაზობს. ყოველ შენაძენზე კი მათ საჩუქარი გადაიცემა. ბრენდის ისტორია ოჯახური მალამოს შექმნით დაიწყო და დღეს, როგორც ხედავთ, მილიარდების მქონე კაპიტალის გიგანტად იქცა. მრავალი სახეობის საშუალებები, რომლებიც ესტელა უდერის ბრენდში ერთიანდება, შექმნილია მეცნიერების აღმოჩენილი მოწინავე ტექნოლოგიების და ძვირფასი იშვიათი ინგრედიენტების ერთობლიობით. მინდა გაცნობოთ, რომ დღეს ჩვენთან, როგორც ყოველთვის, საზეიმო განწყობაა. ჩვენთან დღეს სუმრად არიან ჩამოსული სპეციალისტები, რომლებიც მასტერკლასს უტარებენ, ესე ვთქვათ, ჩვენს მომხმარებლებს და მინდა გითხრათ, რომ ჩვენთან აი ამ კვირის განმავლობაში მაღაზიათა ქსელში ჩვენი მომხმარებლების წინაშე წარგებიან ჩვენი კონსულტანტები, რომლებიც სუმრად არიან საქართველოში და წარუდგენენ ესელა უდერის შემოთავაზებას გაზაფხული ზაფხულის ტენდენციების შესახებ და აი რასაც ახლა ესე რომ ვთქვათ WR თუ რას წარმოადგენს, უფრო კარგად გაეცნობიან ჩვენს ქსელში. დღეს პარფიუმერულ მაღაზიათა ქსელი ლუტეცია გააცნო თავის მომხმარებელს გაზაფხულის ზაფხულის ტრენდების შესახებ, ესტელა უდერის წამყვანი ბრენდის სიახლეების შესახებ, როგორც ყოველთვის ვანებიურად ჩვენ მომხმარებლებს და შესაბამისად კიდევ ერთ სურპრიზს უგზავნებთ 31 მაისს და 1 ივნისს ველოდებით ჩვენ მაღაზიებში, სადაც გვექნება 30% ფასდაკლება. ჯადოსნური დღეები ლუტეციაში. სწორედ ასე დაანონსა პარფიუმერულმა მაღაზიათა ქსელმა სიახლე და თავისი ერთგული მომხმარებლები ღონისძიებაზე მიიპატიჟა, სადაც სპეციალურად ამ დღისთვის საქართველოში ესტელა უდერის ბრენდის წარმომადგენელი ჩამოვიდა. მან დამსწრე საზოგადოებისთვის მასტერკლასიც ჩაატარა და გაზაფხული ზაფხულის ტრენდებიც გააცნო. ულამაზესი ახალი გაზაფხულის ზაფხულის კოლექცია გავტესტე, არის ულამაზესი, მართლა ძალიან ბუნებრივად ჯდება სახეზე და რაც მთავარია, არაშრობს კანს და აუცილებლად ყველამ შეიძლება ლუტეციის მაღაზიაში. ძალიან მიყვარს ესტელა უდერი და მე მგონი ყველა ქალბატონს ძალიან მოსწონს ეს ბრენდი. მიხარია, რომ ლუტეცია გვანებირებს ქალბატონებს და მსგავს, ასე ვთქვათ, ღონისძიებებს გვთავაზობს, მეცნობით სიახლეებს, ტენდენციებს. ყველა ბრენდს აქვს ყოველთვის რაღაც სიახლე და მე მგონი საქართველოში ლუტეცია არის ის კომპანია, რომელსაც ეს შემოაქვს და პირველ რიგში გვაცნობ ქალბატონებს. ჩვენდელი მასტერკლასი ძალიან საინტერესო იყო, გაგვაცნეს ესტელა უდერის ახალი ტრენდები და ვფიქრობ, რომ რამდენიმე პროდუქტს შევიძენ კიდეც და მოვსინჯავ ჩემ თავზე, იმიტომ რომ საინტერესოა რა გამოვა, ანაზე ძალიან მომეწონა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ლუტეციას ასეთი ინფორმატიული და სასარგებლო დღეებისთვის, რასაც ჩვენ გვიტარებს. ჩემთვის ის ესტელა უდერი არის ძალიან ბევრი წლების, როგორ გითხრათ, შედეგი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი წლებია, ძალიან მიყვარს ესტელა უდერის აუცილებლად ხმარი, რასაც ქვია, დამატენიანებელი დღის და ღამის და მათი საოცარი ეს ღამი შრატი. და დღეს იყო ძალიან ინფორმატიული, იმიტომ რომ გავიგეთ, რომ ეს ახალი კორექტორი თავისი წინავი გელით არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ რაც ყოველთვის მაწუხებს ხოლმე კორექტორის დროს, აი ეს ნაოჭები და ამას ყველაფერს ასწორებს. ესტელა უდერი თავისი წარმატებული ბიზნესის შესახებ აღნიშნავდა: მე თავიდანვე დავწმუნდი იმაში, რომ პერფექციონიზმი ხარისხის მიმართ ბიზნესის მართვის ერთადერთი სწორი მეთოდია. თუ შედეგებით ვიმსჯელებთ, ბრენდი ბაზრის უდაო ლიდერი ნამდვილად არის. მაღაზიათა ქსელი ლუტეცია კი ესტელა უდერის დღეებს 31 მაისს და 1 ივნისს გთავაზობთ, რა დროსაც მომხმარებლები 30%-იანი ფასდაკლებით ისარგებლებენ, ყოველ შენაძენზე კი მიიღებენ საჩუქარს.